მართლა იქ ჩაბაც გეგმავთ აქციას იმისთვის, რომ გავაპროტესტოთ ანტიადამიანური ნარკოპოლიტიკა. ჩვენ ამას ვაკეთებთ არა იმისთვის, რომ გვჯერა, რომ უამრავი ხალხი გამოვა, გზები გადაიკეტება და ქოცები უკან წაიღებენ ამ კანონს, არამედ იმისთვის, რომ საკუთარ თავთან ვიყოთ მართლები. ის ადამიანები, რომლებსაც ასევე გინდათ, რომ საკუთარ თავთან იყო მართალი, როდესაც ვიღაცას უსამართლოდ ჩაგრავდნენ თქვენ სახლში არიჯექით და თქვენს პოზიციას აფიქსირებდით და მერე სხვა ადამიანებს, ვინც ეს ვერ გაბედა, იმ ხალხთან გქონდეთ უპირატესობა, მაშინ უნდა მოხვიდეთ და გავაპროტესტოთ. რა იქნება, რამდენი ადამიანი ვიქნებით? თუ ბევრნი ვიქნებით, მთავრობა თვითონ დაფიქსირდება ამაზე, რომ ეს ასე არ ქნას, მაგრამ ჩვენი ვალდებულება არის, რომ უსამართლოდ დაჩაგრულ ადამიანს სოლიდარობა საქმითაც გამოუხატოთ. ის ხალხი, რომელსაც ეს ზნობა არ გაგაჩნიათ, რომელსაც მიგაჩნიათ, რომ ადამიანი თუ მოსაწევს ეწევა ციხეში უნდა იჯდეს, თქვენ ჩემი კატეგორიის ადამიანები არ ხართ. მე თქვენთან საერთო არაფერი არ, მე თქვენ მკვლელები მგონი ხართ. ვეცდები, რომ თქვენს ხელში პისტოლეტი არ აღმოჩნდეს, რომ თითი გამოკრათ. მაგრამ ზოგადად ზუსტად ვიცი, რომ მკვლელები ხართ, ყველაფერზე წამშლელი ამორალური ადამიანები. თქვენს ადგილას საკუთარ ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, შვილებთან შემრცხვებოდა.